მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. როგორ შეიცვლება თქვენი ბედი 9 წლის შემდეგ, ანუ 6 თვის შემდეგ. ვინ ელოდება შესაბამის მომენტს, რომ შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში? ვინ ჩანს, აი ასეთი ვინმე თუ ჩანს, ვინც ელოდება, ანდა ვინც შემოვა თქვენს ცხოვრებაში, მოდით ასე. Ну, ვინც ელოდება, ცოტა ისეთი თემა, რომ ჩასაფრებულია და რაღაც უნდა თქვენთან შემოსვლა და ზოგადად მოდით ესე ვთქვათ, ვინ შემოვა თქვენ ცხოვრებაში 9 წელიწადში, 9 წლის მერე. ჯერ სქემას შევადგენ, სქემაში ვაგინოთ, მოდით თქვენს თვალწინ შეკითხვები დავსვათ, ხო? პირველი შეკითხვა იყოს ასეთი. პირველი შეკითხვა. ესე იგი, მე ჩამოვწერე აი ესეთი 6 შეკითხვა. ესენია: თქვენი მოლოდინი მომავლისგან. თქვენი მოლოდინი, რასაც ელოდებით, აი რაც გულით გინდათ. მეორე: თქვენი ეხლანდელი განწყობა წარსულიდან გამომდინარე, ხო? მესამე: როგორ ენერგეტიკულ ველში იმყოფებით, ანუ როგორ პალასაზე იმყოფებით, აი ასეთნაირად. მეოთხე: როგორ ხედავს აწმყოს ეხლანდელ დროს. მეხუთე: მომავლის ბედნიერება, მომავლის სიახლეებს როგორ ხედავს. მეექვსე: ცვლილებები წელიწად ნახევარში. აი ასე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეოები, ასეთი ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით ხართ შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. შეიძლება ყველაფერი არ დაიმხეს, მაგრამ რაღაცა მაინც რეზონირდება ხოლმე, რასაც ვიგებ მე ჩემი არხის გამომწერებისაგან. თუ უფრო ზუსტი ინფორმაცია გნებავთ, მაშინ პერსონალურად უნდა გავშალოთ ტარო, რისთვისაც რასაც ბოლოს მოგახსენებთ ვიდეოს ბოლოს. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, ეს არის მთელი კომფორტი, ეს არის ფსიქოლოგიური გასაუბრება, ეს არის დამშვიდება, ეს არის შეიძლება ითქვას აი პრობლემების შემსუბუქება და გაანალიზება აი ამ საუბრის დროს, თითქოს რაღაცნაირად პატარავდება ეს პრობლემები, იმიტომ რომ ადამიანი როცა გამოთქვამს, როცა საუბრობს ამ თავის პრობლემაზე, ხო, ის უკვე აი ამ სიმძიმეებისგან თითქოს თავისუფლდება. ისე რომ აი ეს ტაროს გაშლის აი ეს პროცედურა არამარტო ტაროს გაშლაა, ეს არის საუბრები, ფსიქოლოგიური ასე ვთქვათ სეანსი, რომელიც ამშვიდებს შემკითხველს. კარგით, ესე იგი, სქემას ვშლით ასეთი შეკითხვებით. თქვენი მოლოდინი მომავლისგან, მომავლიდან რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? ეს არის პირველი. მეორე: თქვენი ეხლანდელი განწყობა წარსულიდან გამომდინარე. მესამე: როგორ ენერგეტიკულ ველში იმყოფებით? როგორ ენერგეტიკულ ველში იმყოფებით? მეოთხე: აწყოს შევეხოთ, აბა დავახასიათოთ აწყო როგორია. აწყო არის ეხლანდელი დრო, წარსული არის წარსული. მეხუთე: მომავლის ბედნიერება, მომავლის სიახლეები, როგორ ხედავს, აბა რა ბედნიერება გელოდება და რა სიახლეები. და მეექვსე: ეს არის ცვლილებები წელიწად ნახევარში. ცვლილებები წელიწად ნახევარში. პირველი: თქვენი მოლოდინი მომავლისაგან, მომავლიდან რას ელოდებით, აბა ნახოთ თქვენი მოლოდინი. რატომ ხართ ასე პესიმისტურად განწყობილი? მომავლიდან თქვენ ელოდებით რაღაც, თითქოს ვიღაცა გავა თქვენი ცხოვრებიდან, თითქოს რაღაც არ გაგიმართლებს, აი ასე რაღაც პესიმისტურად ხართ განწყობილი. მეორე: თქვენი ეხლანდელი განწყობა წარსულიდან გამომდინარე. მარტო ხართ, ამას განიცდით. ფინანსური მდგომარეობა ისე რა? ნუ გაგმაყოფილებთ, ცოტა არ იყოს ეგოისტიც ხართ, საკუთარი თავი გიყვართ,
გიყვარდით რა ბედნიერად იყოთ. Ну, ბედნიერად ვის არ გვინდა რომ ვიყოთ, მაგრამ აი თქვენ შემთხვევაში იცით რაღაცნაირად თითქოს ძალიან წუნია ხართ, ძალიან აქცევთ ყურადღებას უმნიშვნელო რაღაცებს და გიყვართ საკუთარი თავი. Უნდა გიყვარდეთ კიდევაც, მაგრამ გადამეტებულიც არ ვარგა. ეგოიზმი, აბსოლუტური ეგოიზმი. ძალიან მაქსიმუმამდე აყვანილი. გიყვართ საკუთარი თავი, ძალიან ძალიან. მესამე. როგორ ენერგეტიკულ ველში იმყოფებით? რომანტიულ. თქვენ მზად ხართ რომ გიყვარდეთ. გიყვარდეთ და იქნება კიდევაც ასეთი სიტუაცია. სიყვარულის რაღაცა ესეთი მზად ხართ რომანტიული ურთიერთობისთვის. შეიძლება ეხლაც არის უკვე ეს ადამიანი. მოგწონთ ერთმანეთი. რაღაც ისეთი იცით როგორი ენერგიების ფარველობის ქვეშ ხართ. უფრო მატერიალური, მატერიალური, მიწიერი, მიწიერი. ეს არ არის ზეციური, ეს არის მიწიერი მფარველობის ქვეშ. გესმით? აი ეს ისეთი გრძნობებია. მოდით ნახოთ მეოთხე. აწმყოს როგორ ხედავს? აწმყო. გინდათ ბედნიერება. გინდათ სიხარული. თქვენ იცით რა არის? აწმყოსი უფრო გჯერათ ვიდრე მომავლის. გადამივარდე არკანი. ესე იგი, თქვენ აწყოში ჩვენ ივრად გრძნობთ თავს, მაგრამ მოლოდინი მომავლიდან მაინც და მაინც რწმენა არ გაქვთ. აბა ვნახოთ, რაშია საქმე რწმენა, რატო არ გაქვთ თქვენ მომავლის? რაშია საქმე? წარსულია ამაში დამნაშავე? წარსულის არკანი არ მომიღია. მოდით აბა წარსულს ნახავ ერთი. წარსულს. წარსულია ამაში დამნაშავე რომ თქვენ მომავლის რწმენა არ გაქვთ. აბა ვნახოთ. ნახოთ აბა, წარსულია ამაში დამნაშავე მომავლის რწმენა რომ არ გაქვთ. სამართლიანობის არკანი ამოვიდა. სამართლიანობა რას ითხოვს? ვნახოთ აბა, დაფარულია ინფორმაცია. რას იმსახურებთ თქვენ მომავლიდან? ვნახოთ აბა. შესაბამისად, იმას იმსახურებთ, როგორც გაატარეთ ცხოვრება, ხო? აბა ვნახოთ, რას იმსახურებთ თქვენ მომავლიდან. მომავლიდან თქვენ იმსახურებთ რაღაც სტაბილურობას, უზრუნველ ცხოვრებას. მაგრამ ეს არაფერს მომტანი არ არის, რაც თქვენ გინდათ. ეს არ არის მომტანი და ეს არ გარგებთ თქვენს, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. ეს არის რაღაც უფრო გართობა. არაფერს მომტანი გართობა. ჩანს მომავლიდან სიკეთეები. ჩანს. აბა შევხედოთ ახლა. მომავლის ბედნიერება მეხუთე. მომავლის ბედნიერება. იცით თანდათანობით, აი ამ ნახევარი წლის განმავლობაში ჩამოყალიბდებით თქვენ რა გინდათ მომავლიდან. ჩამოყალიბდებით, იმიტომ რომ აღარ ხართ ისეთი გაორებული და წარსული რჩება წარსულში და რაღაც უფრო მეტი სიმყარე ჩანს. მაგრამ რა ვუყოთ თქვენს დეპრესიას და თქვენს ემოციებს? მოწყენილობა დაგდევთ თან. და ამოდის თქვენი გამარჯვება. წელიწად ნახევარში ჩანს თქვენი წარმატება, თქვენი წარმატებული ნაბიჯები, წინ გადადგმული ნაბიჯები. თითქოს ეხლავე უკვე გეგმავთ ამას, რა ვიცი, არ არის რაღაცა ისეთი ნიშნები, მინიშნებები, რომ თქვენ გაქვთ გეგმაში აი ესე შორეულ მომავალში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უიმედოდ ხართ. მაგრამ აი მე-6 არკანში ჩანს უკვე ეს განხორციელებული თქვენი იმედები. მოდით შევხედოთ ახლა. შევხედოთ აი ამ განხორციელებული გეგმებიდან მიღებულ კმაყოფილებაზე, როგორ ხედავს კარტი ამ კმაყოფილებას. ამას შეხედეთ. ეხლა უკვე გამოჩნდა თქვენ რაც გსურთ. გამოჩნდა. ეს არის დაოჯახება, ეს არის ბედნიერება, ეს არის შვილები, ეს არის მეუღლე. თქვენი ჩანაფიქრი არის ეს. დაოჯახება. წელიწად ნახევარში. და შეიძლება გადაცდეს წელიწად ნახევარს, მაგრამ სადღაც აი 2 წელიწადში
ხდება განხორციელება აი ამ თქვენი მიზნების. იმედია, რომ თქვენი ეგოიზმი, თქვენი საკუთარი თავის მიმართ სიყვარული უგანა პლანზე გადაიწევს და თქვენ იზრუნებთ მეორე ნახევარზე, მეორე ნახევრის შენარჩუნებაზე. გესმით? არ არის საჭირო, რომ ყველაფერზე გაამახვილოთ ყურადღება, ის ასეთია, ეს ესეთია, იმას ფული აქვს, ამას არ აქვს, ასე შემდეგ. ცოტა რაღაცაზე დახუჭეთ თვალი, რომ აი გაგეხსნათ ბედი, ასე ვთქვათ. არ არის საჭირო ყველაფერზე ჩაღრმავება და ყველაფერზე ჩაგირგიტება. ასეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, შემოკარგებო, და თქვენთვის გაიშალა ტარო ასეთ თემაზე. როგორ შეიცვლება თქვენი ბედი? ნახევარ წელიწადში და ცოტა მერეც. ვინ ელოდება შესაბამის მომენტს, რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში? ვინ ელოდება? Ну, აქ მოდით შევცვალოთ ასეთნაირად, ვინ შემოვა, ხო? Ану, ვინ ელოდება კი არა, მოდით ასე შევცვალოთ ეს ფორმულირება. Ვინ შემოდის? Ვინ შემოდის? Модит акве давсват შეკითხვა, ვიცი, გაინტერესებს თქვენ ახლა. Ай თქვენი მეორე ნახევარი, რომელიც შემოსვლას აპირებს, სადღაც წელიწად ნახევა ორ წელიწადში, ხო? როგორი იქნება ეს პიროვნება, ვნახოთ ახლა. მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ეს ყველაზე რეზონირდება, ეს არის საჯარო გაშლა, ხო? საჯარო გაშლა. ვნახოთ და მაინცამაინც ნუ დაიჯერებთ ახლა. უბრალოდ თავს ვიქცევთ. ეს შეიძლება ჩაითვალოს როგორც მოდელირებული გაშლა და აი ასეთნაირად ხდება პერსონალური გაშლა, ხო? უფრო ზუსტი ინფორმაციით. მოდით ვნახოთ აბა. ესე იგი, როგორი ადამიანი იქნება ეს თქვენი ბედი? თქვენი ბედი იქნება მშრომელი. მშრომელი, პატიოსანი. და ასეთი მონდომებული, დაფიქრებული, სერიოზული ადამიანი. და ერთად ყოფნის პერსპექტივა ხანგრძლივი პერიოდით. კი ბატონო, შენარჩუნდება ეს სიყვარული, შენარჩუნდება ეს ხალისიანი ცხოვრება. ბავშვებიც იქნებიან, დაინახეთ. თქვენი დასახული მიზნების მიღწევა ჩანს წელიწადნახევრის მერე. ცოტა თქვენი უიმედობა უსაფუძვლოა. დაანებეთ წარსულზე ფიქრებს თავი. გამოდით წარსულიდან, წარსული დატოვეთ წარსულში და გადადგით პოზიტიურად, პოზიტიური ნაბიჯები. ეს თქვენი ცხოვრებაა, თქვენი მომავალია. და როგორც იქნებით განწყობილი მომავლის მიმართ, აი ესეთი იქნება. ხომ არ დაგვიწყნიათ, რომ ჩვენ ვართ ჩვენი მომავალი ცხოვრების, ჩვენი მომავლის რეჟისორებით, სცენარისტებით და ოპერატორებით. ბედის ხაზიც მუშაობს, მაგრამ ჩვენც უნდა წავაშველოთ ხელი, ხო ესე არა, ჩვენი გონებით, ჩვენი აზროვნებით, ჩვენი ნაბიჯებით. როგორც ჩვენ გვინდა, რომ იყოს. როგორც ჩვენ გვინდა, რომ იყოს. აი აქ მე მინდა, რომ აი ეს დავაყენო. აი ესე და ესე. აი ამის ფონზე მოხდეს ჩვენი დროებითი დამშვიდობება. შემოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, ვიდეოს ქვემოთ წერია ტელეფონის ნომერი და იქ არის მითითებული აპლიკაციებიც. მე შეგახსენებთ, თუ გნებავთ, ვისაც დაინტერესდება. 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.